მოგესალმებით. ამჯერად უკვე ორნი ვართ და გვიკადრა ჯიმიმ და რა ასე ერთმანეთს ცოცხლოსო. ეხლა ქუც გავუშვოთ, მაგრამ მანამდე გეტყვით რომ ნუ ჯიმის მეორე შვილიშვილი გავუშვით და ერთგვარად მიულოცე ხუმრობით რომ ვითომ რატო არ მოვიდა გავუშვითა და ქვევით კომენტარში შეწერა ერთ-ერთს რომ რამ მოხუცი ყოფილა ღმერთმა დითხანს ცოცხლოსო. რაც ეს მესიამოვნ, ანუ კარგად გამოვიყურები, მოულოდნელობა აღმოჩნდა მისთვის, რომ ესეთი არა მარტო მისთვის, ანუ ბევრი არის ეგრე, რომ რომელს დაი შისად სიძმოვა გოდა რождения ხა? შისად ვასმოვა. ეს წელი მოგიმატა. კაი, ის რაზე ვილაპარაკებთ ახლა? ვანო მერაბიშვილი გამოვიდა საპყრობილედან და ჟურნალისტები დაესწრნენ. დაუხდით ჟურნალისტები და თუ ვიდეო არ გინახავს რატომღაც, ვისი ვიდეო იყო ყველაზე კარგად სათავჩენებდა, მგონი. ჩვენიც იყო კარგი. ჩვენიც იყო. ხო, აი გაჩვენებთ რაც ხდებოდა. თამარსაც. ამის მერე იყო განხილვა სულ რომ როგორც უდათ იქცევიან ჟურნალისტები და მართლაც და ეხა ჩვენც რო ვიყურეთ არ იყო ლამაზი, მაგრამ ეხა ერთი წამი რა რომ ჭკვიანურს კი არაფერს არ გეტყვი და რაღაც შეფასებას ჩვენი პერსპექტივიდანაც რო ჩანდეს. ჯიმი შენ წყופილ ხარ ეგეთ გაშუქებას და ერთხელ ოპერატორებს ეჩხუბე თუ ისინი გაჩხუბნენ როგორ. ხო, ერთხელ არა, პერიოდულად მიწევს ხოლმე კინკლაობა, მაგრამ მე ის თქმა მინდა იქ როცა ხარ უკვე შენ აღარა ხარ. სადღაც რეკლამაშია ხო, შენ არა ხარ ხო? შენზე აღარაფერია დამოკიდებული, იქცევი ისე როგორც სხვები იქცევი. აი როგორ გითხრა, აი რაღაც დიდმა ტალღამ რო გაგიტაცოს. ესე არის. მეც ყოფილვარ მაგამბებში და რაღაც ჩხუბივითაც კი მომივიდა დამესხნენ თავს ოპერატორები. მოკლედ ესე არის, ოპერატორი თვლის, რომ აი რაღაც არსეობისათვის იბრძვის და ყველა ადგილი, კაი ადგილი რაც არის მისია. აი რო დგახარ და აქ რატო დგახარ და რაღაცა და თან თუ დაგინახარ რომ ნაცნობი არა ხარ, კამერა არა გაქვს და მაგალითად მიკროფონით ახარ ან რადიო ჟურნალისტი ხარ. მე მგონი საერთოდ სამყაროს ესე ყოფე, რომ ტელეჟურნალისტი არის ამ სამყაროს ერთადერთი ბინადარი, როგორც აი ადამიანი და დანარჩენი სამყარო რო ადამიანის მოხმარებისთვის. აი თვითონ ადამიანი. ანუ კულუარულის მაყურებლისთვისაც რო იცოდნენ, რომ შიდა დაძაბულობა არის, მაგალითად თქვათ, ჩვენ შეიძლება ვიყოთ ან ნეტგაზეთიან, რა ვიცი მე, ონჯი ვინც ტელეფონით რთავს ხოლმე. და ტელეფონით როგორც წესი თან პატარა გოგოები არიან ხოლმე და აქ არის რაღაცნაირი ფანქოლშენთან ბოდიში, მაგრამ ნუ ოპერატორები რა. აიტანოს რა ცოტა ხანი. ანუ ფანქოლს ოპერატორია, მაგრამ ხო, აი ერთხელ ეს შენიანია და ესე გიშვებიან ხოლმე და ტელეფონი ჩაწიე გოგო, იქ უნდა გამოჩდეს თავის ლოგო. კამერას იყენებენ როგორც ესე. ლექსი გამოვიდა. როგორც იარაღს. ფანქოლაც ხავს ნანახი ამ კამერას როგორც იარაღს რო იყენებს. ხო. მეც გამომიყენებიათ წესით არის ესეთი, ონთ აქ ჟურნალისტებში არ ბაზრდება. გოგი შენ არ შეიძლება ხოთავი ლაპარაკე იქამ წესით შტატი ვიჭერავს ჟურნალისტს, იმიტომ რომ ეგრეა რა, გოგოა ბიჭი არ აქვს მნიშვნელობა, ოპერატორს კამერა აქვს და შტატივი შენ მოგაქვს და მაშინ გძნობ ხოლმე თავს ოპერატორად, იმიტომ რომ ვითომ შემთხვევით ურტყამ აქ ერთი კითხავს იმ შტატივს რომ იცოდნენ რომ კინაულია. ხო, მოკლედ აი ეს კამერა თუ არ გიჭირავს ხო, არა ხარ სულფასოვანი ტიპი და ერთხელ აი საკრებულოში ფანქველა და მე ვიყავით, მაგრამ დიდი გნიასები იყო და უბედურება და მეც საერთი ოპერატორი რომ დამაყენეო. რომ დაგაყენო, მე ვდგავ რა მიკროფონი მიჭერავს და ხმა მარტო კამერა ხო არ არის ისო ხო. დამაყენე ეს მეუბნება აი ემოციით რაღაც და მე ვდგავ, მე ვდგავ რაღაცის და არც იმას აქვს არგუმენტი რომ ესე იგი. ხო და ხარაშო დაგიმახსოვრებ. ეკრებით და მე მუხრა და წავიდა თვითონ ესე და მეც ვიფიქრე ხარაშო და მიმახსოვრე. მე ვფიქრობდი ხო რა შეიძლება გამიფუჭოს ეს მიწყობი ნახე. მეორე ოპერატორი მოვიდა, თოთან ქთან არ ჩანს, მაგრამ კამერის უკან დგანან ორივენი და მალე ესეც მოვა. ნუ ილიას დაუძახეთ. ილიასაც დაუძახეთ და ცოტა ხანში ხო ეს დაგიმახსოვრებთ ეს პირქუშო ოპერატორების ბრბოგარედან ნაგვის ყუც მიგვაშლიშავენ როგორც მიგვაშლიშავენ ახალი სიტყვა. ახალი სიტყვა. და იმის თქვა მინდა რომ ერთი იმათიც გესმის, ვინც იქ იყო, მეორე მართლაც და ცუდი სანახავია და მესამე რაღაცა იქნება მანამდე მოიპოვო. მოკლედ იქ მისული ხარ რომ რაღაც კარგი კადრი ჩაწერო, კარგი კარგად ჩაწერო ხმა და ასე შემდეგ და ახლა სხვა რო გარბის და შენ უკარჩები რაღაცნაირად ინსტინქტიც არის და ხა კი გესმის რომ გინდა რომ კულტურულად მოიქცე და აი ვიღაც შენი ცუდი კოლეგები გარბიან და ის მაგამერ და არ შეიძლება სამსახურო დაბრუნდები, აბა რა მოიტანე, არაფერი არ მოიტანე.
ესეც ცუდია. ხო, მე როგორც ცოტა უკან ვარ ხოლმე, მაგრამ მეზარება ამაში შესვლა და ესე ტელეფონით უკან მიეძებდა და საბოლოო მაინც გამოდის ხოლმე რაღაცა. ხო, არა, დარწმუნებული ვარ იმ ტიპებსაც არ მოწონთ, მაგრამ რა ქნა. ის გაწირო არ მიყარს ხოლმე, რომ რაღაც უნდა გადაახტე კიბეს და შუაში ნაპრალიასაც თუ ჩაიჩეხე. აი, მაგრამ კიდევ ერთი ჟურნალისტი ჩავარდა ნაპრალში. აი, ესე ორ ტიპს რო დაბრიდავს ორ კოლეგას და კამერებს დაუმტრევს და კარგ ჩანაწერს რომ მიიტანს და იქ პროდიუსერი რო ეტყვის, რომ აი მე გიყურე შენ ცუდად იქცევ. ეს კი кай კადრები მოიტანე, მაგრამ იქ ცუდად იქცევდი და მეორე თესი არ გააკეთეო, მე რა კარგად მოიქცევა ის ის და არის ერთი არის ხო. მეორე ასევე მომწონს ხოლმე გადაღების დროს შიდა დაძაბულობა, მაგრამ როგორც წესი ოპერატორების აბსოლუტური უმეტესობა არიან კაცები, ანუ ბიჭები არა, ცოტა უფროსები. და ჟურნალისტების დიდი ნაწილი თუ აი რაღაცა არ ხდება, არიან თქვა 22 წლის გოგოები და არის ხოლმე რაღაცნაირი კოკო კაცია ტელეფონი არის მან სექსის მომენტი. არ არის ბან ყველანუ იგზნობა ხოლმე ეგ არო ცოტა ესეთი დამოკიდებულება არის. ნატუკა მოვიდა ზოგადი ხატი ანუ ვიღაც ხატ ნატუკაზე არ მომბობენ. ეს მიკროფონიან კოლეგებზე მაგაცეც მაქვს ესე აუგი სათქმელი ერთხელ მაქვს რაღაც უბედურება ხდებოდა. გეხსნა ხო რა? რაღაც უბედურება. ეხა მთავარზე არ ამალაპარაკოთ როგორ იქცევი. რაღაც უბედურება ხდებოდა, რაღაც უბედურება ხდებოდა. იქაც ესე მილიონი კაცი არის და ესე გძელი ხელი რო გაქვს, ეს პირატესობა არის და უბრალოდ ჩემი მიკროფონიანი ხელი მიჭირავს, ესე შეყოფილი მოხდა. ხო გეღლება ეს ხელი ისედაც, აი რომ დაიჭირო ხა ეს გამართული ხელი და ეს კანკალში წყვეს და ეს მიკროფონი მძირდება, ძიმდება, აი თუ არის 200 გრამი 1 კილო ხდება ცოტა ხანში, მე 2 კილო და ეს ხო მიჭირავს ბიჭო და ამას ესე აშკაცურა და ვიღაცა დაწიე ხელი, ხელი და ჩამეკიდა ვიღაც გოგო ხელზე და რო დამთავრდა აი ვერ დავინახე ვინ იყო თუ მზად ვიყავი რომ ერთი კოლეგით ნაკლები ყოფილიყავით ძალიან მაგრამ მე მეორე დადებით ისტორიაც მაქვს ესე ჩემი ხელი რომ ჩაიხუტეს ესე და აღარ ძალიან მჭირდებოდა ვიღაცას ჰქონდა ეს ჩემი ხელი ესე ჩახუტებული გულში ეს და რაღაც ესე დედაშვილი რგზნობაც გა არა რო არ გამოვიდეს რომ მარტო ის არის ქიშპი და შუღლი ხარში დგომაც ბევრია და დახმარებაც და არაერთხელ ყოფილა ჩემთვის რომ რაღაცნაირად ესე მიკროფონი რომ მიჭიროს და ეგ წიგო გართმევს და თვითონ იჭერს ხოლმე და შენ ვეუბნები არ იმის და მიუხედავს რომ თავარია იმედი თუ პოზიტივი თუ ვინ არის განან ხოლმე და მე ის ხშირად ანუ ხოლმე ნიკო მიკროფონს შენს მიკროფონს ეხა მოიყალა იმიტომ რომ რაღაცა აი ბეკა შენ შენს ბანკარს ანდობ ვინმეს მიკროფონს გაანდობ ხოლმე იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირი ის ძრება ხოლმე ზევიდან აუ კიდე რა ასოციაცია გამიჩნდა გუბკარო არის გუბკა როგორ არის ქართულად ღრუბელი ღრუბელი ძრება უკვე რაღაცა ეს არის ძალიან პოეტია პოეზია გუბკა ძრება თქვი ციხის კარი რო გაიყო და გამოვიდა ეს გამახსენდა ეს ფესვები რო აქ ფილმი აი ეს მატარებელი და რო ჩამოდის იმის ურნით ის ფერფლი რო ჩამოაქვს და ეს ქოლგიანი ტიპები რო დგანან მთელი ბაქანი რო სავსე არის აი ეგ რო დღეს გადაიღოთ ბაქანზე იქ ქოლგიანი ტიპების მაგრად ვიდგებოდით ჩვენ მილიონი ჟურნალისტი კამერით და იმერით და ეს ქოლგიანი ტიპები იქნებოდნენ სადღაც უკან მართალი თუ არა თქო მაწონი გაყიდეთ რამდენად გაყიდეთ მაწონი თუ ჩემი საყვარელი კოლეგები არიან ხოლმე რამდენიმე არის სახეზე ვცნობ და ვიცი რა რომელ ორგანიზაციას წარმოადგენენ აი ესე უჭირავს მიკროფონი ცოტა სხვაგან იყურება ანუ არ უყურებს თვალებში რესპონდენტს და ტყვიამ თქვევით სვამს შეკითხვებს რომელიც ერთმანეთს არებმება და პასუხს არ ელოდება ხოლმე მინდება ხოლმე რომ ჩავცხარო გეხვეწები არა აქ მნიშვნელობა ვინ არის გაგცეს პასუხი რატო დასვი შეკითხვა და ესეც არის რაც არ ამდენი ხანიც არ უნდა გაჩერდეს რესპონდენტი და ილაპარაკოს როგორც კი წავა ეგრევე მაინც მისდევენ მერე ხო კიდე გაჩერდება კიდე ილაპარაკებს და როგორც კი წავა ისევ გაეკიდებიან ხოლმე ეს რა პრიომია აი ლეთია. აა მე ბოლომდე არ მესმის ხოლმე. ესე არ მესმის, ვანო რამდენი ხანი იჭდა. ვანო ჩვენთვის ბატონი ანუმერაბიშვილი. ბატონიც მეტის მეტი არის. ვანო მერაბიშვილი 6 წელი და 9 თვე იჭდა და ხომ და ეფიქრამდეს რომ გამოდიხარ ჟურნალისტები დაგახვევენ და რამე ხუმრობა რომ მოიფიქრო შემიშვი თუკან არ მინდა თქვენ რაღაცა რა. თუმცა ხა არ იყო იუმორი მის იყო. ხო დრო არის. ხო დრო არის. აი 3 თვე დააგო და 7 დააგო. ხო, მომზადებელი იყო ისიც რომ თქვა რომ დავამხობო და მე დამხობაში უბრალოდ ესეთი უხეში ფორმით გავაგდებთ ხელისუფლებინა ცუტიპებს რომ გავაგდებთ. რამდენი ხანი ქონდა მოსაფიქრებლად რომ რამე თქვა. თუ ახლა აპირებდა მართლა რომ დამხობა ეთქვა, მაშინ ეთქვა რომ აი ვამხობდა ვსო გამოვიდა. არა, თან ვამხობდა, თან დამხობა იქნება არჩევნების გზით არანაირი დამხობა არჩევნების გზით. აი ცუტიპზე რო იყვი რაღაცა, ცუდის თქმა რო გინდა, ხო აი ეგ არის ეგ თქვა რა. ხო და რა მოიფიქრე, მაგრამ მე მგონი მოფიქრებული ქონდა და რომ გამოვიდა უცებ ხარ რამდენი ხანი თან მარტო იჯდა და თავის თავს ელაპარაკებოდა და აღარ იყო მზად რომ ის დახტებოდნენ. აურიეს თავზე.